გამარჯობათ. მოგესალმებით, მოგზავნით ჩვენ სახლში. კეთილი იყოს. ხო, დედიკო, ვაჩვენეთ ხო ჩვენი სახლი? მიდი, აბა გაყევია ჩვენე. უთხარი? იბრძანდით. Ბავშვები მეყოლა და სოფიას შემდეგ უფრო ვცდილობ, რომ ჩემი ახალი წელი იყოს ფერადი. ვცდილობ გოზინაყი გავაკეთო ახალ წელს, ერთად მოვთოთ ნაძვისხე. ორ ცხობილების გამოცხობა არ ვიცოდი, მაგრამ ისწავლე და რაღაც რაღაცები, რაც გვაფედინერებს ადამიანს ახალ წელს, ეს შეუქმნა ჩემს ბავშვებს და შევეყვარო ახალი წელი. ხო, სოფი, გიყვარს ახალი წელი? ბავშვობიდან ახალი წელი მიყვარდა დაბადების დღესაც ძალიან. ვცდილობ რომ ყოველი წელი წადის, ნაძვისხე იქნება დეკორი, სათამაშოები იყოს განსხვავებული. მაგრამ სიმართლე გითხრათ, უფრო მიყვარს ოქროსფერი და ვერცხლისფერი შეხამება ნაძვისხეზე და თქვენ ცხედავთ რომ წელსაც ეს ფერები მაქვს. წინა წელს მქონდა წითელი ნაძვისხე და იყო თუ არ ვცდები თავის წელიწადი და ყველა მეუბნეოდა ვირთხის წელიწადი უკაცრავად, რომ წითელი ფერი არ შეიძლება, არ მოსწონს და ასე შემდეგ, მაგრამ ასტროლოგიის მომხრეც არ ვარ და არ ვჯერა დიდად. ამიტომაც არ მაინტერესებდა და მაინც წითელი გავაკეთე. წელს გონი ვირთხის წელიწადია და სხვათა შორის არც ვეფხვი მაქვს და არც სათამაშო არ მაქვს ბავშვებისთვის ვეფხვი. ასე რომ ცოტა სხვანაირად ვანიჭებ უპირატესობას ნაძვისხეს და სათამაშოებს და დეკორს. და რაც მთავარია, ყველაზე ბედნიერება ის არის, რომ აი ამ სულ ყველაფერში წელს უკვე დამეხმარა ქალბატონის სოფია, ხო? უკვე 4 წლის გოგო ხდება და უკვე დიდი გოგო და რაც მთავარია, ერთად ავაძე. მე სხვადასხვა მჯეროდა 12 წლამდე თოვლის ბაბუის და ძალიან მიხაროდა ხოლმე, როდესაც ვიღვიძებდი ხოლმე და ბალიშის ქვეშ ხვდებოდა სათამაშოები უკვე. მაგრამ ერთ ჩვენიერ საღამოს არ დავიძინე და შევსწარი იმ ფაქტს, რომ მამა ჩემს მიდებდა ბალიშის ქვეშ სათამაშოს და ძალიან მეწყინა და ეს ჩემი ბავშვური სიხარული ესე დაიმსხვრა. რაც იმედია, ჩემს ბავშვებს არავინ არ ეტყვის ცუდად, არ არსებობსო და როგორ გჯერაო და ჩემი ქმარი მეუბნება შენახა რომ ნაძვისხის დედოფალი, იმიტომ რომ ძალიან ასე უყვარდეს ადამიანს ახალი წელი, არ ვიციო და ძალიან მინდა რომ რაღაც საქართველოსშიც ქონდეთ ეს ტრადიციები, ერთად მორთვის, ორცხობილების გამოცხობის, საჭმელების ერთად კეთების, ხო? მესმის ძალიან ბევრი პრობლემაა. მეც მქონია ძალიან ბევრი პრობლემა და ნაძვისხეც არ მქონია სახლში იყოს ეს პერიოდი, მაგრამ ალბათ ამან განაპირობა იმ ცოდმა პერიოდმა, რომ ეხლა მინდა რომ ჩემს ოჯახში და ჩემს ბავშვებთან და მეც მიხარია როგორც პატარა ბავშვი, რომ იყოს ეს დღესასწაული ძალიან ისეთ ბედნიერი და ძალიან კარგი. ბედობის მჯერა უნდა ვიყო ბედნიერი. უნდა ბევრი ვიმუშაო, ან რაც მინდა რომ დამებედოს ერთ თელი წელს განმავლობაში იმას ვაკეთებ, არ უნდა ვჭამო ბევრი. არ გავსუქნე რაღაც ეს ბავშვებიდან არა, მაგრამ აი რა წონის პრობლემა მქონდა, ბედობას საერთოდ არ ვჭამდი საჭმელს ხოლმე და ალბათ ვცდილობ რომ ბავშვებთან ვატარო იმაზე უფრო მეტი დრო, როგორც ვატარებ. ვცდილობ რომ მე ვიყო მეკვლე, იმიტომ რომ კარგი ფეხი მაქვს ძალიან, ესეთი ბარაქიანი, ბედნიერი, ლაღი და უკვე 3 წელიწადია ქალბატონი სოფიესთან ერთად ვარ ხოლმე. არა, წინა წელს მაქსიმე ჩემი მეორე ბავშვი თან ერთად ვართ ხოლმე, ერთად მეკვლეები, ხო? უკვე მეორე წელიწადია ხვდებით მე და აკა ერთმანეთს ასე როგორც ოჯახის თემაში. საჩუქრები არის ყველაზე რთული ჩვენთვის, ჩემთვის, თორე აკასთვის არ ამგონია, იმიტომ რომ იყარს სამკაულების და ბევრი რამ ერთად შეუძლია რომ გამახაროს. აკა რომელიც არის ცოტა პრეტენზიული, პრეტენზიის გარდა არ ვიცი, ბიჭები ცოტა რთული თემა რა უნდა აჭოქო, ხო? ტანსაცმელი სუნამ, რომელიც სუნამობი ძალიან ბევრი აქვს, არ ვიცი რა ვაჭოქო მართლა და რამის გამოკითხვა დავდო ხალხო დამეხმარეთ რა ვაჭოქოთ. ეხლა ჩავიცმე შავკაბა, შეიძლება ეხლა გამაკრიტიკოთ ნაძვისხესთან შავიკაბა არაო, მაგრამ ვფიქრობ რომ მოუხდება შემდეგ ორ შავიკაბა. რა შეეხება ტრადიციებს, აუცილებლად ორცხობილები, რომელსაც განახებთ კარგად, იმედი მაქვს მოგეწონებათ.
ვცდილობ ყოველ წელს ახალ-ახალ ფიგურები გავაკეთო და გემრიელი იყოს თან, ასევე გოზინაყიც. Gozinaqi ortskhobila satsivi, ratkomda es akhaletslis mtavari sigemrielebia da chems ojakhshits es tradiciya ikneba sulqovotvis etnierebas da jamtulobas kisorobit.